რამეთი ამოცანაა. აი სავიზიტო ბარათი. მე ვლაპარაკობ, რომ ჩემი თავი მე უნდა მეყუდნოდეს. ამათმა ლანძღეს ყველაფერი ის საკრალური რაც ქართველისთვის მნიშვნელოვანია. და მერე ამბობენ კითხვას ვამე რატო ვაგებთო. გესმის, რატო ვაგებთო ამბობენ. მათი სავიზიტო ბარათი რა არის? უნდა დაგღალოთ, უნდა გამოგფიტოთ, ნერვები აგიშალოთ, გაგამწაროთ, შენ რო მოგაყენოთ. ამას რო კაცი ამბობს და გაცხადებულად. ჯერ ამას რო ემხრობი, ეს ცალკე უბედურება და მერე როგორ მიგიღებს? ქართველი კაცი, აი რომელსაც ყველაფერი შეუგინე თუ რამ ძვირფასი არის ქართველისთვის, ყველაფერი უგინე. თან ზემოდან ეუნები, დასახვრეტი სიები, კოჭებს დაგიხრუტავ, ბოძებზე გაგაკრავთ, გაგასახლებთ, გამოგფიტავთ, დაღლი, ნერვებს მოგიშლით, გადაკიდებთ. ის ვაშა ასეთი გაუგებრობა მე მგონი არ მომხდარა. შვილებს ეუნება რომ მამებს არ მიესალმოთ, მეზობლებს ეუნება რომ ამათ არ მიესალმოთ და ჭიქა არ მიუჭახუნოთო. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ ჩვენ სადაც ვქეიფობთ, ეგ აღმოჩნდეს და იქამდე მივიდეს საქმე, ამას ჭიქას მიუჭახუნებ თუ არ მიუჭახუნებ. აი აქ არიან გადასულები რა, რომ მშობელი შვილთან დაპირისპირება, მეზობლებში დაძაბულობა, მეტი დაძაბულობა, რომ ეს ამათი ავადმყოფური ვნება, ამას სიმშვიდე არ შეუძლიათ. იმიტომ დიდი ცოდვაა ჩადენილი, ნაღალატები აქვთ ქვეყნისთვის. ტერიტორიები დაკარგეს, დიდი ცოდვა, ეხლა უნდათ ისეთი რამე გააკეთონ, რომ შენც გაითქვა, რომ ამ სისხლში რომ აღარ წამოაძახო ეს. ეს აქციები ყველაფერი არის ირიბი ძახილი. ირიბი დაძახებაა, რომ შემოვიდეს აქ ვინმე. ვინმე კი არა, ვინმეები, რომ გაძიძგნონ მერე საქართველოს. ეს ირიბი დაძახებაა. აი ესე ხელწამოსაკრავი რო აღმოჩნდა ეს მშვიდობა და მარტო ეს ხო არ არის რაღაც ეს რამდენ რამეს შეიცავს. მშვიდობა არის გამრავლება, მშვიდობა არის კარგი ხასიათი, მშვიდობა არის ეკონომიკა, მშვიდობა არის გადარჩენა, მშვიდობა არის ბედნიერება, რამდენ რამეს მოიცავს შიგნით. და საპირისპიროდ გეუბნებიან, რომ გისურვებ მშვიდობებს, ნეტად ეს ბომბები გქცვიოდეს, გესმით რა? ეს მარტო არც აქ არის აღზრდის თემა, აქ არის წამსის თემა, აქ ბევრი ბუკეტია ავადობების, კომპლექსების, ინტელექტის, მოქალაქეური პოზიციის დაჯახებების, შიგნით რაღაცა ბევრი ტრავმების აღმოჩენის, რის გამოც უნდათ აზიანებენ საკუთარ თავს ქვეყანას. ისე კი არა რომ აი მე მინდა როგორც მინდა ვიცხოვრო, კი როგორც შენ გინდა იცხოვრე, მაგრამ ამას არ ჯერდება. შენც უნდა იცხოვრო ისე როგორც მე მინდა და მე ვფიქრობ. აი ეს არის სხვაობები და ეს არის დაპირისპირებები.